2015 წლის ბიუჯეტზე დეტალურად პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ნოდარ ებანოიძე ისაუბრებს ქუთაისიდან. ბატონ ნოდარ, მოგესალმებით. მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ბატონ ნოდარ, იქნება თუ არა 2015 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული ის, რასაც უკავშირდებოდა თქვენი წინასაარჩევნო დაპირებები ხელისუფლებაში მოსვლამდე და რაზე იქნება ორიენტირებული მთავარი საფინანსო დოკუმენტი? Yeah, so I think it's a same variant of the budget. I think the first variant of the budget is the same as the budget. Catholics in Ebulia, Chinese and Governor of from social programs, Dapinus of Nishnoloaneda, S. Budget, Social Uria, Sagmon Seriusuli, Star is Janda Swimmer to Levit, Gantlev Swimmer to Levit, Sopsmono Swimmer to Levit, Anu Rasagurilia is in a search on Dapidebi, Rasconda Gatsemuli, Cartulus Nebas, is Nazili, Anatil Zamperio, such as Leveli, Asa Hularis, Orietas, Putman's Budget. Missy parameter of Shamusulu is Nazi. Nishanuan is Daris, called Sagar Sakadu Shamusalu, which does Samus that 30 million it is the bar, as Salem Nishanuania, the Evandel Bugetti, also Brivatas, Gaskov Devos, and Slavs Bugetti Sagan, Tanazin Ponzero, the Sans or Retas of Twenty's Bugetti Shasuleba, Briskevis Quesardas. I am Ponze, Picro Promise Bugetti. Nishnelovan, Nishnelovan. Arsebit განსხვავებები უფრო კონკრეტულად რა არსებით განსხვავებებზე საუბრობთ? Რითი იქნება განსხვავებული წინა წლის ბიუჯეტისგან? Არა, კიდევ ერთხელ ვთქვი, ზედერთი განსხვავებული იქნება პარამეტრებიდან, არ უდაფინანსების მოსულობები ნიშნულოვნად არის გაზრდილი, კიდევ ერთხელ. Საორიენტაციო თემები იგივეა. Საყოველთაო როგორ? Საორიენტაციო საკითხები სოციალურად ორიენტირებული იქნება, ხო? 2015 წლის ბიუჯეტი. Social authority, we are going to have a conversation about რომ ჩვენ ვერ ავცილდებით იმას, რომ სოციალური პროგრამების მნიშვნელოვანი დაფინანსება იყოს და სწორედ ჩვენი ბიუჯეტის საკმაოდ დიდი ნაწილი სწორედ სოციალური ხასიათის ხარჯებიდან არის გამომდინარე. Უფრო დავაკონკრეტოთ მაშინ. ხარჯები, რაც გადაუდებელია ქვეყანა. Ახსენეთ, რომ ნაწილობრივ შესრულდება წინა საარჩევნო დაპირებები და სოციალური პროგრამები. Რომ ვისაუბროთ კონკრეტულად, როგორ იქნება პენსია, როგორც ვიცით, გაიზრდება 10 ლარით. Როგორ იქნება ხელფასები? Მასწავლებლებს მოემატებათ ხელფასები, თუმცა როგორც გავრცელებული ინფორმაციის თანახმად შეგვიძლია ვთქვათ, ეს იქნება სექტემბრიდან. Უფრო კონკრეტულად რომ მოუყვეთ მაყურებელს. Ხო, ახლა ზოგადად სოციალური პაკეტი მნიშვნელოვნად იზრდება, ძალიან დიდი დანახარჯი აქვს მოხსენებად იმ საყოველთაო დაზღვევას და ასევე იმ სამედიცინო პროგრამებს, რომელთა დაფინანსება საკმაოდ დიდ თანხებს ითხოვს. Საერთო ჯამში, რა თქმა უნდა, პენსიის და რომელიც სექტემბრიდან არის 10 ლარი, ეს არ არის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა, მაგრამ ჩვენი თქვა პენსიის და გამომდინარე ზრდა არის. Და ამას და პედაგოგების და რა თქმა უნდა კარგი იყო რომ ეს და იანვრიდან გაკეთებული იყო ასე პედაგოგებისთვის, მაგრამ სამწუხაროდ ის შემოსულობები რაც ახლა ჩვენი ბიუჯეტის არის არ იძლევა ამის მეტი საშუალებას. Ფიქრობ რომ შედარებით შემცირებულია ბიუროკრატიული ხარჯები, თუმცა ერთ რამეს მინდა მივაქციოთ ყურადღება, რომ შეიძლება საერთო ჯამში ოპონენტების ამბერო გაზრდილია, თუმცა უნდა ვთქვათ რომ წინა ბიუჯეტებში 14 13 12 ძალიან ბევრი მიმართულებით ბიუროკრატიული ხარჯები ერთმუხლად იყო და ახლა უკვე გადავიდა ასე თქვა შრომის ანაზღაურების მუხლი და სწორედ ამა გამოიწვია გარკვეული ცვლილებები. Დიახ, საშტატო ერთეულებიც იზრდება 2015 წელს, როგორც ცნობილია 11000 საშტატო ერთეულით გაიზრდება. Რისთვის არის საჭირო ამდენი? Სწორედ ამის თქვა მინდოდა. Სინამდვილეში მდგომარეობა სხვაგვარია, მაგალითად მხოლოდ კულტურის სამინისტროს ხარჯ მიმართულებით, იქ სადაც ერთმუხლად იყო მთელი ხარჯები და არ ჩანდა იქ შრომის ანაზღაურება და არ ჩანდა ასევე საშტატო რიცხოვნობა, მთელი 50 მილიონიანი ასეთი ხარჯი დაახლოებით ვამსდები 1.6 მილიონამდე განათლების სამინისტროში, ერთი ამდენი ალბათ სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროში. ამიტომ რეალურად რომ შევადაროთ და იგივე მონაცემები დავიანგარიშოთ და იგივე პარამეტრები დავიანგარიშოთ, ასე 2014-ში იყო 2015, ეს სურათი ჩვენ ნამდვილად არ გვექნება. აი ასეთი, ანუ ესე გაზდა. ასეთი. საიდან მოდის ეს ნახები რეალურად? სხვა ტექნიკური საკითხია. როგორ? საიდან მოდის ეს ნახები რეალურად? იქნებ გამიმეორეთ შეკითხო. გაგიმეორეთ ბატონო, დარგესმით ჩემი. კიდევ
კი. ეს თანხები საიდან იქნება მოზიდული? 2015 წლის ბიუჯეტში. Ხო, თანხები ახლა შემოსულები ვთქვით, რომ იზრდება, საკმაოდ დიდია საგარასახადო შემოსულების წილი და გითხარით, რომ ეს თითქმის 770 მილიონით იზრდება. ასევე მნიშვნელოვანი წილი და ასევე საგარეო წყაროები და მათ შორის ნასესხების აღსრებიც არც ისე მცირე ამ ბიუჯეტში. Ანუ საერთო ჯამში ბიუჯეტი თითქმის 10 მილიარდ 10 მილიარდ ლარამდე ადის, 9 მილიარდ 875 მილიონია. ბატონო და საგარეო ვალს რამდენს აიღებთ? ეხლა საერთო ჯამში ჩვენ ავიღებთ უფრო ნაკლებ ვალს, ზოგადად საგარეო და საშინაოს, ვიდრე ავიღეთ წინა წელს დაახლოებით, ესე იგი ჩვენ ავიღებთ დაახლოებით 1 მილიარდ 100 მილიონამდე ვალს. შიგავალი აქედან 600-ია. 600-ია შიგავალი, ანუ შიგაწყაროებიდან აღებული ვალი. Ну, ახლა საერთოდ ვალის საერთო მოცულობა, საერთო წილი ვალის ის არცილება იმ პარამეტრებს, რომელი პარამეტრიც ეკონომიკისათვის და ზოგადად სახელმწიფოსათვის მისაღებია და ფიქრობ, რომ აქ ჩვენ რაიმე ისე ციფრთან, რომელი ციფრიც რაღაც ხიფათებს ქმნის ვალაუალობასთან დაკავშირებით, ჩვენ ასეთ მდგომარეობა ნამდვილად არ აგვაქვს. გასაგებია ბატონო და ანუ თქვენ გამორიცხავთ, რომ მომავალ წელს დადგეთ იმ საშიშროების წინაშე, რაზეც ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად საუბრობენ თქვენი ოპონენტები, რომ ბიუჯეტი გაერღვა. მომავალ წელს დავდგეთ, ანუ 2015-ის ბიუჯეტის გარღვევასთან დაკავშირებით. არა, ესე იგი მე ამის საშიშროებას ნამდვილად ვერ ხედავ, ფიქრობ, რომ ეს არ არის დიდი ოპტიმისტური განწყობით დაგეგმილი ბიუჯეტი. უფრო მეტიც ფიქრობ, რომ ისაც სკეპტიციზმით უნდა იყოს, სკეპტიკურად არის გაკეთებული, ანუ ისაც რეალურად შემოსავლებს და შემოსულებებია, ისინი რეალურად არის დაგეგმილი და ფიქრობ, ამას არავითარი საფრთხე არ იქნება, როგორც ახლა წევანდელ წელს 2014 წელს, რომელზეც გასულ წელს ასეთი განცხადებები იყო, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ შემოსულობების ნაწილში აბსოლუტური პრობლემა არ გვექნება 2014 წლის პარამეტრების შესრულებასთან დაკავშირებით. ასევე 2015 წლის ამოცულობაში, ამოცულობაც არის, მე აქ პრობლემას ვერ ვხედავ. გასაგებია ბატონო და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ.